საქართველოში პირველი ვეტერინარული ლაბორატორია 1907 წელს დაარსდა და მას შემდეგ უწყვეტად ფუნქციონირებს. 80-იან წლებში მართალია უკვე არსებობდა ძლიერი დიაგნოსტიკური ლაბორატორიული ქსელი, თუმცა იმის აუცილებლობა ნამდვილად არსებობდა, რომ ლაბორატორია გადახალისებულიყო, როგორც ტექნიკურად, ასევე კვალიფიციური კადრებით. 2006 წელს საქართველოს პრეზიდენტის 307 ბრძანებულებით შეიქმნა საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტროს ლაბორატორია, რომლის ფუნქციებშიც ცხოველთა დაავადებების დიაგნოსტიკის გარდა შევიდა მცენარეთა მავნე ორგანიზმების დიაგნოსტიკა და საკვები პროდუქტების ექსპერტიზა. აღნიშნული ლაბორატორიის კვლევითი ბაზის ჩამოყალიბებაში და თანამშრომელთა კვალიფიკაციის ამაღლებაში დიდი წვლილი შეიტანა საქართველოსა და ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობებს შორის გაფორმებულმა ხელშეკრულებამ, რის საფუძველზეც მოხდა ლაბორატორიის შენობა ნაგებობების კაპიტალური შეკეთება თბილისსა და რეგიონებში და თანამედროვე მატერიალურ-ტექნიკური ბაზით აღჭურვა. შედეგად, საერთაშორისო სტანდარტის შესაბამისად აღჭურვილი ბიოუსაფრთხოების მეორე დონის ლაბორატორიები BSL-2 შეიქმნა. კადრები დაკომპლექტებულია კვალიფიციური თანამშრომლებით, რომელთაც გაიარეს სწავლება ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ევროპის წამყვან საცნობარო ლაბორატორიებში. პროექტის ფარგლებში საქართველოს მასშტაბით 11 ლაბორატორიის შენობა განახლდა, ან აღიჭურვა თანამედროვე აპარატურითა და სადიაგნოსტიკო საშუალებებით. სამი ზონური დიაგნოსტიკური ლაბორატორია: თბილისი, ქუთაისი, ახალციხე და 8 დამხმარე ლაბორატორია: დუშეთი, მარნეული, გურჯაანი, გორი, ოზურგეთი, ამბროლაური, ზუგდიდი. ახალი ინფრასტრუქტურა საშუალებას იძლევა ბიზნეს ოპერატორებისთვის და ადგილობრივი ფერმერებისთვის განხორციელდეს საერთაშორისო სტანდარტის შესაბამისი კვლევები. ჩვენს ლაბორატორიებში უკვე შესაძლებელია ისეთი ცხოველთა დაავადებების დიაგნოსტიკა, რომელიც ჩვენს ქვეყანაში ჯერ არც ცირკულირებს, უბრალოდ ლაბორატორია მზად არის ესეთი ახალი დაავადებების შემოჭრის შემთხვევაში, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება დროულად მოახდინოს ამ პროცესში ჩართვა. დიტრას მიერ განხორციელებული პროექტის დახმარებით ლაბორატორიამ ISO 17025 სტანდარტზე გაიარა საერთაშორისო აკრედიტაცია, რის შედეგადაც შესაძლებელი გახდა ბიზნეს ოპერატორებმა და ადგილობრივმა ფერმერებმა საერთაშორისო სტანდარტის შესაბამისი შედეგები მიიღონ. კვლევები ხორციელდება როგორც განსაკუთრებით საშიშ, ისე სხვა ინფექციურ დაავადებებს, მათ შორის სპეციალისტები ფუტკრისა და თევზის დაავადებებსაც იკვლევენ. პროექტის ფარგლებში სოფლის მეურნეობის სამინისტროს ლაბორატორია აქტიურად მონაწილეობს ერთიანი ჯანმრთელობის პროგრამაში და ზადაა ეპიდაფეთქებების რისკის დროს დროულად ჩაერთოს ლაბორატორიულ კომპონენტში. სულ ახლახანს კი სწორედ ამ პროგრამის ფარგლებში ქვემო ქართლში, საქართველოს ერთ-ერთ ყველაზე მსხვილ და ეკონომიკურად აქტიურ რეგიონში, კიდევ ერთი რეგიონალური ლაბორატორია გაიხსნა. ამ რეგიონში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რახან აქ მეცხოველეობა განვითარებულია და მაღალ დონეზე. მოსახლეობას, ადგილობრივ მოსახლეობას აქ იმ საშუალება, რომ მიიღონ ლაბორატორიული მოსახურება ადგილზე და არ მოუწიოთ შორს თქვა თბილისში სიარული. გამომდინარე იქიდან, რომ ქვემო ქართლის პოტენციალი მეცხოველეობის განვითარებაში არის უდიდესი მთელ საქართველოს მასშტაბით, ეს არის მნიშვნელოვანი პროექტი. გამომდინარე უსაფრთხოებიდან, ბიოლოგიურ უსაფრთხოებიდან და საქართველოში წარმოებული პროდუქციისთვის, რომელიც იქნება გამზადებული ექსპორტზე გასატანად, პირველი საჭიროა ზუსტად ესეთი დონის ლაბორატორიები, რომ ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში დავაკმაყოფილოთ ის მოთხოვნები, რაც არის დასმული ჩვენი ქვეყნის წინაშე. შეუწყობს ხელს და სტიმულს მისცემს ფერმერებს, რომ განვითარდნენ და აწარმოონ ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი. დიტრას მიერ განხორციელებული პროექტებიდან მარნეულის ლაბორატორია დასკვნით ნაწილს წარმოადგენს. საქართველოს მასშტაბით ამ პროექტით 21 ლაბორატორიის შენობა აშენდა და განახლდა და საერთაშორისო დონის აპარატურით აღიჭურვა. This is another of a network of laboratories that the United States has invested in Georgia through our DITRA. The purpose of this, of course, is to detect and contain diseases that emerge particularly in animals, but as we know that these diseases are not confined only to animals, they can also affect humans. So it has a health purpose, first of all. And second of all, it has a purpose in helping Georgian agriculture. Because as we know, as part of the requirements of the association agreement and the deep and comprehensive free trade agreement with the European Union, for Georgian exporters to be able to export agricultural
products, they will need to meet certain certifications. And so having these standards in place is another step along that road to being able to have Georgian products meet the certifications for export. აღსანიშნავია, რომ ლაბორატორია ქვემო ქართლის 7 მუნიციპალიტეტს ემსახურება, ხოლო ახალი ინფრასტრუქტურა შესაძლებლობას იძლევა სხვადასხვა დაავადებებზე მაღალი სტანდარტის კვლევები ჩატარდეს და შესაბამისად ბიზნეს ოპერატორებისა და სხვა დაინტერესებული პირებისთვის საერთაშორისო აღიარებული კვლევის შედეგები გაიცეს. მხოლოდ 2016 წლის პირველ კვარტალში ლაბორატორიას უკვე 30,000-მდე ნიმუში აქვს გამოკვლეული.